როგორ უნდა ჩავერთოთ თვითმმართველობის საქმიანობაში, მექანიზმები, ვალდებულებები და მოვალეობები, როგორ გავზარდოთ მოქალაქეთა ჩართულობა თვითმმართველობის საქმიანობაში. გვისმინეთ რადიო ათინეთის გადაცემაში პეტიცია შენიხმა თვითმმართველობაში. ყოველი თვის პირველ ხუთშაბათს 16 საათსა და 16 წუთზე. მოგესალმებით რადიო ათინეთის ეთერში თქვენ უსმენთ გადაცემას პეტიცია შენიხმა თვითმმართველობაში. მე მისი წამყვანი სოფო ხუბულავა ვარ. გადაცემა მომზადებულია პროექტის პეტიცია ხალხის ხმა თვითმმართველობაში ფარგლებში, რომელსაც ერთ წელზე მეტია საზოგადოებრივი ორგანიზაცია დემოკრატიის ინსტიტუტი პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად ახორციელებს. პროექტის ფარგლებში ეს პირველი გადაცემაა და მინდა წარმოგიდგინოთ ორგანიზაცია დემოკრატიის ინსტიტუტის იურისტი რამინ გვარიშვილი. ბატონი რამინი სამეგრელო სამუშაო ვიზიტით სწორედ ამ პროექტის ფარგლებში იმყოფებოდა და არაერთი შეხვედრა გამართა თვითმმართველობის წარმომადგენლებთან. დღეს ჩვენი გადაცემის საუბრის თემა იქნება პროექტი, მისი ამოცანები და მიზნები. გადაცემა პეტიცია შენიხმა თვითმმართველობაში. მოგესალმებით ბატონო რამინ, ძალიან დიდი მადლობა რომ აი ამ დატვირთული შეხვედრების შემდეგ გამონახეთ დრო და გვესტუმრეთ გადაცემაში. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს სმენელს, ძალიან საინტერესო თემაზე გვექნება დღეს საუბარი. ბატონო რამინ, სმენელს ნათელი წარმოდგენა გქონდეთ რაზე ვსაუბრობ დღეს. მოდით პირველი კითხვა იქნება უშუალოდ პროექტზე, რა მიზანი აქვს ამას და რა აქტივობებით აპირებთ პროექტის განხორციელებას. კი ბატონო. დაახლოებით ერთ წელზე მეტი ხნის წინ ჩვენ დავიწყეთ პროექტის განხორციელება USAID-ის ფინანსური მხარდაჭერით. ეს არის პროექტი ხალხის თვითმმართველობაში და ამ პროექტის უმნიშვნელოვანეს კომპონენტს წარმოადგენს პეტიციების სახით მოქალაქეთა ჩართულობის უზრუნველყოფა ადგილობრივი თვითმმართველობის საქმიანობაში. ჩვენ ერთი წლის განმავლობაში წარდგენით მუნიციპალიტეტებში, 20 მუნიციპალიტეტში, დასავლეთ საქართველოს 20 მუნიციპალიტეტში, სამეგრელო-ზემოსვანეთში, გურიაში და აჭარაში. წარდგენით პეტიციები დაახლოებით 90-მდე პეტიცია წარდგენით, რომლებიც ამ წარდგენილი პეტიციების უმეტესი ნაწილი უკვე განხილულია და მიღებულია გადაწყვეტილებები. ჩვენი მიზანი არის, რომ მოქალაქეთა ჩართულობის ხარისხი მეტად იყოს ამაღლებული თვითმმართველობის საქმიანობაში, ვინაიდან მათ ჩართულობაზეა დამოკიდებული საბოლოო შედეგები, როგორ იქნება თვითმმართველობა მომავალში განვითარებული. გასაგებია, საინტერესოა ბატონო რამდენად თანამშრომლობენ თქვენთან ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, მოდიან თუ არა ისინი თქვენთან თანამშრომლობაზე? მუნიციპალიტეტების უმეტესობა ბუნებრივია ხელს გვიწოდებს თანამშრომლობისთვის, თუმცა გარკვეული ხარვეზებია, ხარვეზები ძირითადად გამომდინარეობს პრაქტიკის არქონიდან, ვინაიდან თვითმმართველობის კოდექსში ბოლოს შესული ცვლილებები, რომელიც პეტიციის სახით ინიციირების საკითხს ეხება, ახალია მუნიციპალიტეტებისთვის, შესაბამისად მუნიციპალიტეტებში არ არის დახვეწილი რეგულაციები, რა სახით უნდა მოხდეს ამ პეტიციების განხილვა, რა ვადებში უნდა მოხდეს, მიუხედავად იმისა, რომ რეგლამენტებით ეს განსაზღვრულია მეტნაკლებად სწორად, მაინც ხდება გარკვეული ხარვეზების დაშვება განხილვების პროცესში, რაც გარკვეულწილად აბრკოლებს ამ პეტიციის სახით ინიციირებული საკითხების გადაწყვეტის პროცესს, გარკვეული საკითხები ხვეწია და ამ საკითხების დახვეწასთან დაკავშირებით მუშაობთ ჩვენ პერიოდულად, ვაწვდით გარკვეული რეკომენდაციებს მუნიციპალიტეტებს და მუნიციპალიტეტები ცდილობენ, რომ ითანამშრომლონ ჩვენთან და გაითვალისწინონ გარკვეული სახის რეკომენდაციები რეგლამენტებში, გარკვეული ცვლილებების განხორციელების მიზნით, იმიტომ რომ რეგლამენტი ეს არის მათი სამუშაო დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც ისინი ახორციელებენ გარკვეულ საქმიანობას, მათ შორის პეტიციის საკითხებზე მუშაობის დროს. რა ეტაპებს გადის პეტიცია, სანამ დოკუმენტის სახეს მიიღებს, როგორ ხდება, ვინ არის ჩართული ამ თუ იმ პეტიციის მომზადების პროცესში? პეტიციის თემას შევიმუშავებდით, ანუ ჩამოვყალიბდით კონკრეტულ პეტიციის თემაზე, გავდივართ მოსახლეობაში, ვატარებთ სამუშაო შეხვედრებს, მოსახლეობასთან შეხვედრების შემდეგ ვაანალიზებთ მათ მიერ გადმოცემულ თემებს, რომელი არის მუნიციპალიტეტის კომპეტენციაში შემავალი საკითხი და რომელი არ არის მუნიციპალიტეტის კომპეტენციაში. ამავე დროს ჩვენ ვსაზღვრავთ, რომელი საკითხები დევს მუნიციპალიტეტის პროგრამულ ბიუჯეტში, რომელი არის პრიორიტეტებში იმისათვის, რათა პეტიციის სახით ინიციირების დროს არ მოხდეს გაიგივება უკვე დაგეგმილი საქმიანობებთან გადაფარვა არ მოხდეს, ამიტომ ამ საკითხების გაცხრილვა ხდება ერთი სიტყვით და შემდეგ უკვე აი თემებიდან დაახლოებით შეიძლება მოსახლეობასთან ერთ კონკრეტულ ჯგუფთან შეხვედრის დროს შეიძლება დაახლოებით 50-მდე თემა წამოვიღოთ. აქედან შეიძლება ნახევარი იმის გამო არ მივიღოთ, რომ მუნიციპალიტეტის კომპეტენცია არ არის
უმეტესი ნაწილი შეიძლება პროგრამაში იყოს გათვალისწინებული, ამიტომ შეიძლება 50 თემიდან დაახლოებით 5, 7, 10 თემა შეიძლება გახდეს საპეტიციო. შემდეგ უკვე ვიწყებთ განხილულ პროცედურას, მივმართავთ მუნიციპალიტეტს ინიციირების პროცედურის დაწყებასთან დაკავშირებით, მათი რეგლამენტების შესაბამისად, ვიღებულობთ მათგან ზოგ შემთხვევაში ზოგიერთ მუნიციპალიტეტს ბლანკები აქვს დამტკიცებული მხარდაჭერთა ხელმოწერის შეგროვებისთვის, ვითხოვთ ბლანკებს და შემდეგ უკვე ვახდენთ გარკვეულ ვადაში, რაც რეგლამენტითაა განსაზღვრული, ზოგ შემთხვევაში 30 დღიან ვადაში, ზოგ შემთხვევაში 45 სამუშაო დღიან ვადაში, ხელმოწერების შეგროვებას და შემდეგ მზასახით შეგვაქვს პეტიცია. შემდეგ ხდება ამ პეტიციების რეგისტრაცია, სარეგისტრაციო მოწმობების გაცემა, შემდგომი ეტაპია უკვე სამუშაო ჯგუფების შექმნა, კომისიებში გადაგზავნა, თუ მუნიციპალიტეტის საკრებულოს კომპეტენციაა, ასეთ შემთხვევაში თუ მისი კომპეტენცია არ არის და გამგეობის ან მერიის კომპეტენცია, ამ შემთხვევაში მერიაში ხდება ამ საკითხების გადაგზავნა, იქ უკვე ცალკე სამსახურები მუშაობენ ამ საკითხთან დაკავშირებით და მოქალაქეები ბუნებრივია ამ საკითხების განხილვის პროცესში ცდილობთ რომ მოქალაქეები იყვნენ ჩართულები. თუმცა მეტნაკლებად მოქალაქეებთა ჩართულობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში არაერთგვაროვანია, იმიტომ რომ ზოგიერთ შემთხვევაში მუნიციპალიტეტი როგორც საკრებულო ასევე გამგეობა ერთად ქმნის სამუშაო ჯგუფს და მაქსიმალურად ცდილობს რომ მოქალაქეები ჩართული იყვნენ პროცესში, ზოგიერთ შემთხვევაში კიდევ პირიქით არის საკრებულო მის საქმიანობაში რთავს მოქალაქეებს, თუმცა გამგეობის მუშაობაში მოქალაქე ვერ ეთვება იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ეს რეგლამენტით და თვითმმართველობის კოდექსის გარკვეული ხარვეზის გამო განსაზღვრული არ არის თვითმმართველობის კოდექსით, რომ გამგეობის ან მერიის სამსახურების მუშაობაში მოქალაქეთა ჩართულობა იყოს უზრუნველყოფილი. თვითმმართველობის კოდექსით პეტიციის ინიციატორს უფლება აქვს საკრებულოს მუშაობაში, კომისიების მუშაობაში მონაწილეობა მიიღოს სათათბირო ხმის უფლებით. მაგრამ გამგეობის მუშაობაში, მერიის სამსახურის მუშაობაში ესე ვერ ერთვება, ამიტომ ეს გარკვეულ ხარვეზს ქმნის. თუმცა ზოგიერთ მუნიციპალიტეტებში პრაქტიკის კუთხით თუ მიუდგებით, ზოგიერთ მუნიციპალიტეტებში შექმნილი არის გამგეობისა და საკრებულოების მიერ ერთობლივად სამუშაო ჯგუფი, სადაც ხდება ამ საკითხების განხილვა და შემდეგ გადაწყვეტილების მიღება. შემდგომი ეტაპი არის გადაწყვეტილების მიღების პროცესი. გადაწყვეტილების მიღების პროცესიც არის არაერთგვაროვანი, იმიტომ რომ ზოგიერთ მუნიციპალიტეტში ხდება ცნობად მიღება გარკვეული საკითხების გადაწყვეტის დროს, ზოგიერთ მუნიციპალიტეტში ხდება მკაცრად დადგენილების ან უფრო მყარი სამართლებრივი აქტის მიღება, რასაც შემდეგ უფრო სავალდებულო ხასიათი გააჩნია და ხდება ეს ბატონო რამინ მკაცრად და ცალსახად ძალიან ნათლად არის პეტიციის განმარტება კანონში თვითმმართველობის კოდექსში მოცემული. რატომ ხდება ეს არის ხარვეზი, იმიტომ რომ ფაქტობრივად გადაწყვეტილების მიღების სამართლებრივი ფორმა თვითმმართველობის კოდექსით არ არის განსაზღვრული, მითითებული არის, რომ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, მაგრამ გადაწყვეტილების მიღების სამართლებრივი ფორმა საერთო მნიშვნელობის საკითხის გადაწყვეტის, როდესაც საერთო მნიშვნელობის პრობლემაზე შედის პეტიცია, ასეთ შემთხვევაში გადაწყვეტილების მიღების ფორმა, სამართლებრივი ფორმა, რა სახის გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, ეს განსაზღვრული არ არის. ამიტომ მუნიციპალიტეტი ზოგ შემთხვევაში ცნობად ღებულობს, ზოგ შემთხვევაში საერთოდ წერილით შემოიფარგლება, ზოგ შემთხვევაში გადაწყვეტილებას ღებულობს სამართლებრივი აქტის სახით. და ბუნებრივია შემდეგ უკვე აღსრულებაზე ზედამხედველობაზე ახორციელებს. ამიტომ არაერთგვაროვანი პრაქტიკაა და ჩვენი მიზანია რომ ერთგვაროვანი პრაქტიკა ჩამოყალიბდეს, რომ მუნიციპალიტეტმა მიიღოს გადაწყვეტილება სამართლებრივი აქტის ფორმით, რომ შემდეგ კონდეს მისი აღსრულებაზე ზედამხედველობის სამართლებრივი ბერკეტი. აქ პრობლემა არის კიდე მუნიციპალიტეტებში გამგეობასა და საკრებულოს კომპეტენციების აღრევაში, ერთმანეთის გადაფარვაში. არის მუნიციპალიტეტები, სადაც გარკვეული სამსახურები არის შექმნილი ერთი და იგივე ფუნქციით, არის ტრანსპორტის დეპარტამენტი, რომელსაც საგზაო ფუნქციების, გზების რეაბილიტაციის ფუნქცია გააჩნია, ასევე მუნიციპალიტეტს გააჩნია იგივე ფუნქცია და ეს ორი სამსახურის მუნიციპალიტეტის და დეპარტამენტის ფუნქციები არეულია და არ იციან რომელმა გააკეთონ. ამიტომ ესეთი საკითხების ეს ძირითადად ალბათ პირველ ეტაპზე ალბათ კანონის ხარვეზი, ალბათ გამომცდელობამ განაპირობა. ეს აჭარის მაგალითზე უფრო გამოჩნდა, ვინაიდან აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში ტრანსპორტის დეპარტამენტის შექმნილობასაც ცალკე ფუნქციები აქვს და მუნიციპალიტეტს კიდე საგზაო ინფრასტრუქტურის
სერგების კუთხით კიდე ცალკე ფუნქციები გააჩნია და გარკვეულწილად ეს ფუნქციები ერთმანეთში შეჭრილია და შესაბამისად მუნიციპალიტეტს, როდესაც მივმართავთ გარკვეული ინფრასტრუქტურული, საგზაო ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსებისთვის, მოგვარებისთვის, გვეუბნება ეს ტრანსპორტის დეპარტამენტის ფუნქციაა. ასევე შეიძლება სხვა მუნიციპალიტეტებზეც ვთქვათ, იმიტომ რომ ფაქტობრივად გამგეობა და გამგეობის ძირითადი საპეტიციო საკითხებს თუ გადავხედავთ, ძირითადი ინფრასტრუქტურული საკითხებია, რაც ბიუჯეტზე არის მიბმული, ამიტომ ეს ინფრასტრუქტურული საკითხები ყველა უმეტესი ნაწილი გადადის გადამისამართება ხდება მუნიციპალიტეტის გამგეობებში ან მერიაში. შესაბამისად, მერია და გამგეობა უკვე როგორც უნდა ის იხილავს ამ საკითხებს, იხილავს ყველა შემთხვევაში, თუმცა მათი განხილვის შედეგი ბუნდოვანად ჩანს, იმიტომ რომ ფაქტობრივად ზოგიერთი მუნიციპალიტეტის მიერ მოწერილი წერილებიდან ჩანს, რომ მათი მიერ ზედაპირულად არის განხილული ეს საკითხები და თან ამას ის ართულებს, რომ თვითონ ინიციატორი მიწვეული არ არის სხდომაზე, იმიტომ რომ ვალდებულება არსებობს კანონით და არც რეგლამენტით, რომ ინიციატორი მიწვეული იქნეს გამგეობის მუშაობის, სამუშაო ჯგუფის მუშაობის სხდომაზე და გარკვეული საკითხები განიხილოს. თუმცა კანონით განსაზღვრულია, რომ საკრებულო უფლებამოსილია კონკრეტული პეტიციის საკითხების გადაწყვეტის დროს თუ გამგეობამ გადაწყვეტა გარკვეული საკითხი, გადაწყვეტილების შესახებ ანგარიში მოისმინოს უშუალოდ გამგებლისგან ან მერიისგან, რასაც სამწუხაროდ საკრებულოების უმეტესობა არ იყენებს. რატომ არ იყენებს? ეს ცალკე განსახილველი საკითხია, თუმცა პრაქტიკაა, რომ ამას არ იყენებს, ანუ გამგებელს და მერს ანგარიშისთვის არიბარებს საკრებულოს ხდომაზე, სადაც ინიციატორიც უნდა ჩაერთოს და მოისმინოს დასაბუთება კონკრეტულ საპეტიციო საკითხებთან დაკავშირებით. ამიტომ ესეთი ხალვეზები არსებობს ბუნებრივი პრაქტიკაში. ჩვენ მეორე ეტაპზე გეგმავთ, პირველ ეტაპზე ჩვენ პეტიციების შეტანილი ჰქონდა საერთო მნიშვნელობის პრობლემიდან გამომდინარე, ეხლა ვაპირებთ ნორმატიული სამართლებრივი აქტის სახით შევიტანოთ, ან კიდე წინადადების სახით შევიტანოთ პეტიციები მუნიციპალიტეტებში. ეს ისეთი თემებზე იქნება, რომელი რეგულაციებიც მუნიციპალიტეტებს არ გააჩნიათ და რომელიც ჭირდებათ და ჩვენ სამუშაო შეხვედრების დროს ეს გამოვკვეთეთ. ეს პრობლემები მუნიციპალიტეტებში არსებობს საჭიროება იმისა, რომ გარკვეული რეგულაციები დაწესდეს. ზოგ შემთხვევაში პარკირების საკითხები რეგულირებული არის, ზოგ შემთხვევაში გენერალური გეგმა არ აქვს მუნიციპალიტეტებს დამტკიცებული საერთოდ, ამიტომ მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა. ამიტომ გარკვეული საკითხებია, რომელი რეგულაციაც ჭირდება მუნიციპალიტეტს და შესაძლებელია ამ საკითხთან დაკავშირებით ინიციირებით ჩვენ დავიწყოთ მეორე ეტაპზე გარკვეული ინიციირების გაკეთება პეტიციის სახით წარდგენა. ჩვენ ბუნებრივია გეგმავთ მუნიციპალიტეტებთან თანამშრომლობას, რეკომენდაციები გვაქვს შემუშავებული თითქმის 20-ვე მუნიციპალიტეტისთვის. ჩვენ ანუ ფაქტობრივად ყველა მუნიციპალიტეტის რეგლამენტის შესაბამისად მოვარგეთ ეს რეკომენდაციები. ვცდილობთ, რომ ყველა მუნიციპალიტეტს ერთგვაროვანი პრაქტიკა შევქმნათ, ერთგვაროვანი რეგულაცია ჰქონდეთ, რომ ჩვენი პროექტის დასრულების შემდეგ ეს გაგრძელდეს ეს მუნიციპალიტეტში მოქალაქეთა ჩართულობა, თვითმმართველობის საქმიანობაში მოქალაქეთა ჩართულობა, ინერციით გაგრძელდეს, გვინდა და დაუტოვოთ მომავალში მოქალაქეებს გამარტივებული რეგლამენტები, განმარტებულობა, რომ მარტივად შეძლონ მუნიციპალიტეტში გარკვეული საკითხების ინიციირება, გადაწყვეტა და გადაწყვეტილების მიღების პროცესში აქტიურად ჩართვა. ეს არის ჩვენი მიზანი და მაქსიმალურად ვეცდებით ჩვენი დარჩენილი დროის განმავლობაში, პროექტის განმავლობაში მაქსიმალურად დავხვეწოთ მუნიციპალიტეტის რეგლამენტები ჩვენი რეკომენდაციების შეთავაზებით და მუნიციპალიტეტებს შევუწყოთ ხელი უფრო ლეგიტიმური გახადონ მათი გადაწყვეტილებები, მოქალაქეთა ჩართულობა გაზარდონ და მოქალაქეებს დაუსაბუთონ რატომ ღებულობენ დადებითგან ან უარყოფით გადაწყვეტილებას კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. მადლობა, საინტერესოა. ბატონო რამი, სანამ უშუალოდ კითხავდით მოქალაქეების ჩართულობაზე და მათ აქტიურობაზე, საინტერესოა, ანუ როგორც ახსენეთ, პროექტი ხორციელდება 20 მუნიციპალიტეტში, ანუ პროექტში ჩართულია 20 მუნიციპალიტეტი. საინტერესოა მეტნაკლებად თქვენთან თანამშრომლობაზე და თქვენს პეტიციების მიღებაზე, ასე ვთქვათ, განხორციელებაზე, რომელი მუნიციპალიტეტები გამოირჩევა დადებითი კუთხით, ასე კურველი გითხავთ. ეს პირდაპირ ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ მუნიციპალიტეტების უმეტესობამ ხელი გამოგვიწოდა თანამშრომლობაზე. ზოგიერთ მუნიციპალიტეტმა თითქმის ყველა პეტიცია დააკმაყოფილა, ესე გამორჩეულად ვერ ვიტყვით, რომ არ მინდა ვინმე ეწყინოს, ამიტომ ესე გამორჩეულად ვერ ვიტყვით, თუმცა უმეტესობა მუნიციპალიტეტმა
გამოხატა თანამშრომლობა, სხვათა შორის ძალიან საინტერესო შეხვედრები ჰქონდა, ჩვენი რეკომენდაციები, როდესაც გავაცანით, საკმაოდ თითქმის ყველა რეკომენდაცია მიიღეს და შესაბამისად ვფიქრობ, რომ მომავალში გავაგრძელოთ ჩვენ მათთან თანამშრომლობას. ყველა უმეტესობა მუნიციპალიტეტების უმეტესი ნაწილი, რომელიც ფიქრობდა, რომ გარკვეული საპეტიციო საკითხები მათთვის ძალიან პრიორიტეტული იყო, თითქმის ყველა პეტიციაზე მიიღეს დადებითი გადაწყვეტილება, რომელი პეტიციებიც ფიქრობდნენ, რომ ამ წელში ვერ გააკეთებდნენ რაღაც ობიექტური მიზეზების გამო, თქვენს რომ მომავალ წელში ამ საკითხებს გადავწყვეტ. არის გარკვეული საკითხები, რომელიც შესაძლებელია არ იყო გადასაწყვეტი, ამიტომ შესაბამისი გადაწყვეტილება მიიღეს, თუმცა ვფიქრობ, რომ უმეტესი ნაწილი, რომელიც გადაწყვეტა მუნიციპალიტეტებმა, უმეტესი ნაწილი გადაწყვეტილი საკითხების უმეტესი ნაწილი მნიშვნელოვნად წაადგება მოქალაქეებს, ვინაიდან ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი გადაწყდა, როგორც აჭარის მაგალითზე, ასევე გურიის, სამეგრელოს მაგალითზე, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი, საერთო მნიშვნელობის პრობლემა გადაწყდა მუნიციპალიტეტების მიერ ჩვენი პროექტის საქმიანობის განმავლობაში. ერთ მაგალითს ხო არ გაიხსენებდით, გზების რეაბილიტაცია თითქმის უმეტეს მუნიციპალიტეტში ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა იყო და ძალიან ბევრ მუნიციპალიტეტში ეს საკითხები გადაწყდა, სადაც აღრეული არ იყო უფლებამოსილებები და კონკრეტულად მუნიციპალიტეტის კომპეტენცია იყო. საკანალიზაციო არხების რეაბილიტაცია იყო, გარკვეული საკითხები ნუმერაციის მინიჭება, მაგალითად ესეთი პეტიცია ჰქონდა და ნუმერაციის მინიჭება, ვინაიდან დანომრა სამოქალაქო რეესს გაკეთებული ჰქონდა ID ბარათებში კონკრეტული მისამართები მოქალაქეებს ჰქონდათ მითითებული, თუმცა მათ არ იცოდნენ საცხოვრებელ სახლებზე რა სახის რა მისამართზე ცხოვრობენ, ამიტომ მუნიციპალიტეტების გარკვეული ნაწილმა დაიწყო ნუმერაციის მინიჭება, ადგილზე აბრების განთავსება, სახიფათო ადგილებში გარკვეული ბარიერების მონტაჟი, გარკვეული შეზღუდვების მონტაჟი, შუქნიშნების მონტაჟი, პარკირების სისტემის მოწესრიგება, ძალიან ბევრი საკითხი, სახელდების საკითხი, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები, ანუ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი გადაწყდა ჩვენი პეტიციის ინიციირების დროს. ეს ერთს ვერ გამოვყოთ, იმიტომ ძალიან ბევრია, 90 პეტიცია წარვადგინეთ ერთი წლის განმავლობაში, 40,000-ზე მეტი, 40,100 რაღაცამდენი ხელმოწერა შევაგროვეთ პეტიციების სულ ჯამში. ამიტომ საკმაოდ დიდი შრომა გავიარეთ და დიდი შრომა კიდე წინ გველოდება, იმიტომ რომ გარკვეული თემები გვაქვს უკვე შემუშავებული, რა თემებზეც ჩვენ შეგვიძლია უკვე დავიწყოთ პეტიციებზე ახალ პეტიციებზე მუშაობა და პეტიციების ინიციირება. უბრალოდ ერთი ტექნიკური საკითხია, ეხლა თვითმმართველობის არჩევნებია და შესაბამისად თვითმმართველობის არჩევნების პერიოდში უბრალოდ მუნიციპალიტეტებს გარკვეული ბიუჯეტის ცვლილება აკრძალული აქვს, შესაბამისად ვფიქრობ ზოგიერთ მუნიციპალიტეტში უკვე დავიწყეთ ინიციირების პროცესები, ეს არის აჭარის მუნიციპალიტეტში, ზოგიერთ შემთხვევაში გეგმავთ უახლოეს დღეებში ინიციირება, ზოგიერთ შემთხვევაში ალბათ არჩევნების შემდეგ დავიწყებთ უკვე აქტიურად ინიციირების პროცესს. გარკვეულ მაგალითად სამეგრელოს რეგიონში იმის გამო, რომ ერთი მუნიციპალიტეტი შეიძლება შეერწყას ან გაუქმდეს მეორეს, ამიტომ აქედან გამომდინარე შეიძლება მომავალი ახალი მოწვევის საკრებულოს შევთავაზოთ გარკვეული საპეტიციო საკითხები, რომელიც ჩვენ დღესაც მოფიქრებული გვაქვს, რა უნდა შევთავაზოთ. კეთილი, აქვე საინტერესო ალბათ რამინ რამდენად აქტიურად თანამშრომლობენ თქვენთან მოქალაქეები, მოგახსენებათ, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის თანამშრომლობასთან ერთად საჭიროა რასაკვირველია და უმთავრესი არის მოქალაქეების ჩართულობა. სწორედ ამას ითვალისწინებს თქვენი პროექტი. ხშირ შემთხვევაში, როგორც წესი, რატომღაც დამკვიდრდა, რომ მოქალაქეები ნიჰილისტურად არიან განწყობილი ყოველგვარ ჩართულობაზე. მაგალითად, საკრებულოს ხდომენ, რომელიც აბსოლუტურად ღიაა, იქ ხშირად თავიანთი სურვილით არ მოდის მოსახლეობა, მოქალაქეები არ ესწრებიან. თქვენთან მიმართებაში როგორ მოხდა, როგორ ჩაერთო მოსახლეობა და რამდენად მიიღოს თქვენი შეთავაზება? ჩვენ შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ მოქალაქეთა ჩართულობა განსაკუთრებულად მაღალი იყო და ჩვენ ყავდა შერჩეული ისეთი ლიდერები, რომლებიც დასახლებაში ძალიან აქტიურები იყვნენ, ინიციატორები იყვნენ, ანუ ფაქტობრივად ეს ლიდერები იყვნენ თვითონ ინიციატორები ამ თემის. ჩვენ უბრალოდ ვეხმარებოდით სამართლებრივად ამ
ფორმულირებაში, განცხადებებში და ასე შემდეგ, საკრებულოსთან ურთიერთობაში, თუმცა თემები ძირითადად მოსახლეობიდან მოდიოდა და მათი ჩართულობა საკრებულოს მუშაობაში განსაკუთრებულად მაღალი იყო. რამოდენიმე სხდომას გავიხსენებდით, სადაც ძალიან მაღალი იყო მოხსენებებითაც კი წარსდგენ ინიციატორები, დაასაბუთეს მათი მოთხოვნები, რატომ უნდა ყოფილიყო კონკრეტული საკითხი გადაწყვეტილი კონკრეტულ მუნიციპალიტეტში, კონკრეტულ დასახლებაში, ამიტომ მათი ჩართულობა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ჩვენ ვეცდებით მომავალში კიდევ უფრო ამომაღლოთ მათი ჩართულების ხარისხი, ვინაიდან ესეთ თემზეა დამოკიდებული მომავალში თვითმმართველობის საქმიანობა, ანუ აქტიურ ხალხზე, აქტიურ ლიდერებზე დამოკიდებული. ჩვენ ზუსტად მათ ასეთ ადამიანებს ვუმზადებთ სამართლებრივ ბაზას, რომ მომავალში ჩვენგან დამოუკიდებლად რელსებზე დამდგარმა ჩვენგან დამოუკიდებლად შეძლონ გარკვეული საკითხების ინიციირება მუნიციპალიტეტში და ჩვენი დახმარების გარეშე უკვე გაიტანონ გარკვეული საკითხები, დაასაბუთონ და მიიღონ ის შედეგი, რაც მოქალაქეებს გამოადგება საბოლოო ჯამში. რამდენ რა პერიოდს მოიცავს თქვენი პროექტი, ანუ როდემდე გაგრძელდება? და მომავალში რომელ მუნიციპალიტეტში უნდა ველოდოთ თქვენს აქტიურობას და აი თუნდაც მოსახლეობასთან ურთიერთობას და პეტიციების წარდგენას. რა არის თქვენი სამომავლო გეგმები? ჩვენი სამომავლო გეგმები, ანუ ჩვენ თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში ვაპირებთ აქტიურ თანამშრომლობას. ჩვენ ერთი წელი გავიარეთ კიდე დაახლოებით წელიწადზე მეტი გვჩება კიდე საპეტიციო საკითხების ინიციირებისათვის, შემდეგ გარკვეული ანალიზებისთვის, დასკვნებისთვის და საბოლოო ჯამში პროექტის შედეგების შეფასებისთვის. შესაბამისად, ძალიან ბევრი ვრცელი დრო კიდე გვჩება წინ იმისათვის, რომ საბოლოო ჩვენი მიზანი რაც არის დახვეწა მთელი სისტემის შევძლოთ. ჩვენი მომავალი მიზანი ის არის, რომ გარკვეული ცოტა შევცვალოთ პეტიციების ფორმატი, სხვა სახის ცოტა უფრო გათვლილი პეტიციები შევთავაზოთ მუნიციპალიტეტებს, ეს უფრო საკრებულოების სახით. ამ შემთხვევაში ჩვენ უფრო დადგენილების, ანუ ერთ შემთხვევაში, პირველ შემთხვევაში ჩვენ თუ თავაზობდით კონკრეტული საერთო მნიშვნელობის პრობლემის მოგვარებას, ეხლა ჩვენ თავაზობთ საერთო რეგულაციის შექმნას, რომელიც მუნიციპალიტეტს არ აქვს მაგ დარეგულირებული, მაგალითად პარკირების სისტემა არ აქვს მუნიციპალიტეტს სამართლებრივი აქტით მოწესრიგებული ზოგიერთ მუნიციპალიტეტს და ვეუბნებით, რომ ჩვენ მოგცემთ დადგენილების პროექტს, თქვენ დაამუშავეთ და შესაბამისად მიიღეთ გადაწყვეტილება ან ანგარიშგების ფორმა, საკრებულოს წევრის ანგარიშგების ფორმა არ აქვს შემუშავებული ზოგიერთ მუნიციპალიტეტს აქვს ამის პრაქტიკა, ანუ ანგარიშგების ფორმა შეიმუშავეთ და ამტკიცეთ წინადადებით შემოვიდეთ ან კონკრეტული პროექტით შემოვიდეთ შესაბამისად დასაბუთებით. ამიტომ ამ შემთხვევაში ცოტა უფრო ფართოდ გავდივართ, უფრო ფართო რეგულაციების დაწესებაში, დამტკიცებაში ვეხმარებით მუნიციპალიტეტს და ბუნებრივია ისეთი რეგულაციების, რომელიც მოქალაქეთა ინტერესთან თანხვედრაშია, თორე ისეთ ინიციატივას ვერ შევთავაზებთ მუნიციპალიტეტს, რაც მოქალაქეთა ინტერესზე წინააღმდეგება. ბუნებრივია მოქალაქეთა ინიციატივით გავაკეთებთ ამ თემების იდენტიფიცირებას, რომელი თემები არის მოქალაქეებისთვის მნიშვნელოვანი და უკვე წარვადგენთ შემდგომ უკვე საკრებულოებში მომავალ ეტაპზე. და ბოლო კითხვა, რამინ, ანუ ძირითადად რა პრობლემები გამოიკვეთა აი მოსახლეობაში, ძირითადად რა პრობლემის მოგვარება სურთ, გასაგებია გზები, სანიაღვრეს სისტემები, კიდევ რა არის ისეთი რა პრობლემები აქვს? დიახ, ანუ ესე იგი მოსახლეობასთან შეხვედრის დროს ძალიან მნიშვნელოვანი იყო პრობლემების იდენტიფიცირება. პრობლემების იდენტიფიცირების დროს ერთი პრობლემა გამოიკვეთა მოსახლეობიდან წამოღებული თემების გარკვეული ნაწილი არ შედიოდა მუნიციპალიტეტის კომპეტენციაში. იყო ისეთი თემები, რომელიც ზოგი მთავრობის კომპეტენცია, ზოგი პარლამენტის კომპეტენცია, ზოგი სხვა თემას ეხება, ამიტომ მუნიციპალიტეტის კომპეტენციის შემოვალი საკითხების იდენტიფიცირება განხორციელდა. რთულია მოქალაქეებისთვის, მაგალითად მოქალაქეს ხვდები და გეუბნება, რომ პენსია მინდა გაიზარდოს, რომ უხსნი, რომ პენსიის გაზრდა არ არის საკრებულოს ან მუნიციპალიტეტის ზოგადად კომპეტენცია და ეს სხვა ორგანოს კომპეტენცია. ამიტომ ესეთი თემები, ძირითადად ესეთი თემები მოდის. ამიტომ სოციალური თემები ძირითადად, ამიტომ ჩვენ ვცდილობთ ისეთი თემები წამოვიღოთ მათგან, რაც მუნიციპალიტეტის კომპეტენციაცაა და თან მათ ინტერესებს ემსახურება. ამიტომ აღვნიშნე, რომ დაახლოებით 50 თემიდან შეიძლება 10 თემა შევარჩიოთ, რომელიც მუნიციპალიტეტის კომპეტენცია გახდეს. ამიტომ თან ამ თემების ანალიზის დროს ისიც უნდა იქნეს გათვალისწინებული, რომ ეს საკითხები
აუცილებლად არ უნდა იყოს პროგრამაში გათვალისწინებული. თუ პროგრამაში გათვალისწინებული იქნება მუნიციპალიტეტი, შესაბამისად მიზანშეწონილებაზე უარს გვეტყვის მუნიციპალიტეტი. ამიტომ ეს საკითხები წინასწარ ვიდრე დავიწყებთ ინიციირებას და პეტიციის სახით შევთავაზებთ, მანდე ეს საკითხებს გავდივართ ესე, ვცხრილავთ ერთი სიტყვით, უხიშავთ ვთქვათ ამ თემებს და შემდეგ უკვე მზა სახით უკვე ვთავაზობთ მუნიციპალიტეტებს ამ თემებს. ამიტომ ესეთი პრობლემები ბუნებრივია ჩანს. მოქალაქეებიდან გარკვეული თემების ამოღება ხშირად ჭირს, ვინაიდან უფრო მოქალაქეები გადათვლიან სოციალურ პრობლემებზე, სოციალური პრობლემების მოგვარებაზე და შესაძლებელია რაღაც ნაწილს მოქალაქეებს შეიძლება უფრო მეტად აინტერესებდეს სოციალური პრობლემები, ვიდრე რაღაც რეგულაციები. ამიტომ ესეთ თემებთან დაკავშირებით რთულია მუშაობა, თუმცა ჩვენ პრაქტიკა გვქონდა, საკმაოდ კარგად გავაკეთეთ ესეთი იდენტიფიცირება ესეთი პრობლემების, ამიტომ მგონია რომ მოვალში გავითვალისწინებთ ესეთ პრობლემებს, რომელი პრობლემებსაც ჩვენ პირველ პერიოდში პრობლემას წარმოადგენდა ერთგვარი პრობლემაა, იმიტომ რომ მოქალაქეებს არ აქვთ ინფორმაცია, რა არის საკრებულოს კომპეტენცია, რა არის მერის კომპეტენცია, მოკლედ არ ერკვევიან, ანუ მოსახლეობის ნაწილი არ ერკვევა ამაში და ამ მიმართულებით თუ ანუ ეუწყობს თუ არა ხელს თქვენი პროექტი მოქალაქეებმა გაიგონ რა არის ზუსტად ეგ არის ჩვენი მიზანი რომ მოქალაქეებს რო ხვდებით პირველ რიგში ვუხსნით საკრებულოს მუნიციპალიტეტის უფლებამოსილებები რა არის შემდეგ გვეუბნებიან თემებს რა არის რა პრობლემა აქვთ მათ როცა ვიუბნებით რომ აი ეს არის მუნიციპალიტეტის კომპეტენცია და ეს არ მიეკუთვნება კომპეტენციას და მოდი ამ კომპეტენციის ჩამონათვალში რაც არის მოდი ამ კომპეტენციიდან გვითხრათ რომელი საკითხის გადაწყვეტა გვინდათ მე უკვე ვიწროვდებიან და ჩამოვდივართ უკვე იმ თემებზე, რომელიც უშუალოდ მუნიციპალიტეტის კომპეტენციაა. ამიტომ მოქალაქეებში ნამდვილად არ არის ინფორმირებულობა ამ კუთხით და ვცდილობთ, რომ მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ კომპეტენციებთან დაკავშირებით და უფრო მეტად გავხადოთ ინფორმირებული, რომ მომავალში იდენტიფიცირება თვითონ გააკეთონ პრობლემის და ესე ზოგადად ნახოთ თემა და კი თქვან, რომ მოდი ისეთი უაზრო თემები შეიტანონ მუნიციპალიტეტში, რაც წინასად გამიზნულად, წინასად ვიცით, რომ უარყოფითად დამთავრდება, უარყოფითი შედეგით ვინდა კომპეტენცია არ იქნება, ამიტომ წინასად მოემზადონ იმისთვის, რომ მუნიციპალიტეტის შემოვალი საკითხებზე დაიწყონ ინიციირების შეტანა, რომ მომავალში მიიღონ ის შედეგი, რაც მათ სურთ. ამიტომ ესეთი პრობლემების უფლებებთან დაკავშირებით ბუნებრივია ჩვენ გვაქვს ყველა სამუშაო შეხვედრის დროს მაქსიმალურად ვიხარჯებით და ვაწვდით ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა რამინ, ძალიან საინტერესოა და ძალიან საჭირო პროექტია. მე წარმატებებს გისურვებ. ჩვენ კიდე ამ პროექტის ფარგლებში რამდენიმე გადაცემა გვექნება და იმეც ვიპტოვებ, რომ ისე საინტერესოდ ჩაივლის დანარჩენი გადაცემებიც. მადლობა მოწვევისთვის, დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს და მსმენელს. მიმედია მომავალშიც გავაგრძელებთ ამ აქტიურ თანამშრომლობას და აქტიურად მივაწოდებთ ინფორმაციას იმ თემებთან დაკავშირებით, რომელსაც ჩვენ განვახორციელებთ მომავალში ამ პროექტის ფარგლებში. მოქალაქეთა ჩართულობას თვითმმართველობაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და იმედია მოქალაქეებში გააზრებული იქნება, რამდენად მნიშვნელოვანია მათი ჩართვა თითოეული საკითხის გადაწყვეტის დროს. მადლობა. მადლობთ. გადაცემა პეტიცია შენიხმა თვითმმართველობაში. მე გესმენელებს შევახსენებ, რომ ეს იყო გადაცემა პეტიცია შენიხმა თვითმმართველობაში. ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ორგანიზაცია დემოკრატიის ინსტიტუტის იურისტი რამინ გვარიშვილი. დღევანდელი ჩვენი გადაცემა ამით ამოიწურა. ზუსტად ერთ თვეში შევხვდებით ერთმანეთს, ისევ რადიო ათინათის ეთერში. მომავალ შეხვედრამდე. როგორ უნდა ჩავერთოთ თვითმმართველობის საქმიანობაში? მექანიზმები, ვალდებულებები და მოვალეობები. როგორ გავზარდოთ მოქალაქეთა ჩართულობა თვითმმართველობის საქმიანობაში? გვისმინეთ რადიო ათინათის გადაცემაში პეტიცია შენიხმა თვითმმართველობაში. ყოველი თვის პირველ ხუთშაბათს 16 საათსა და 16 წუთზე.